ჯანმშვიდობის. ეხლა ვართ დიღომის რვაში. ხო და აქ ჩვენ მიწას დავყარეთ გარკვეულ მონაკვეთზე. სარწყავიც გაკეთებული გვაქვს და დროთა განმავლობაში რაღაც ბალახის არ ქონის გამო აქ ბალახი უნდა დავაგოთ და არ მოგვივიდა ბალახი. აი ეს ბალახი თვითონ მოყვება მოტანილ მიწას. თესლები მოყვება რა და მერე გვევიდება რა თქმა უნდა და მორწყვის შედეგად და მორწყვა არც ყოფილა რა თქმა უნდა. აქ იყო უბრალოდ წვიმები რო იყო იქიდან გამომდინარე წამოვიდა რა ბალახი და ეხლა დავასხავთ ურაგან ფორტეს. და ხვალე ჩავრთავთ სარწყავს და მერე მეხუთე დღეს კიდე მოვრწყავთ. იმით წამლით და მერე მეათე დღეს დავიწყებთ უკვე მუშაობას. უკვე იმას ვშლებით. წამლავთ. რაღაც უნდა მოვწამლოთ მთლიანი ფართობი.